ხალხის ძალა საპარლამენტო უმრავლესობას ტოვებს. გურამ მაჭარაშვილის განცხადებით, მათი მიზანია ხელი შეუწყონ ქვეყანაში ჯანსაღი ოპოზიციის არსებობას და ოპონირება გაუწიონ ხელისუფლებას. პრაქტიკულად არ არსებობს ოპოზიცია. არ არსებობს ის ჯანსაღი ძალა, რომელმაც უნდა შეასრულოს თავისი როლი, რასაც ქვია ოპოზიციის როლი, რომ ქვეყნის განვითარებისთვის ედებატოს ხელისუფლებას. გამომდინარე აქედან, ჩვენ პოლიტიკურმა პარტიამ, ხალხის ძალამ გადავწყვიტეთ, რომ დავტოვოთ საპარლამენტო უმრავლესობა და ამით სათავე დაუდოთ საქართველოში ჯანსაღი ოპოზიციის არსებობას. პარტია ხალხის ძალა აუცილებლად შექმნის იმ პოლიტიკურ პლატფორმას, რაზეც არაერთხელ გვისაუბრია, რომელიც იქნება ჯანსაღი ოპონირების რეჟიმში, რაზეც იქნება სწორი ხედვები მხარს დაუჭერთ, რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებას, მაგრამ სადაც იქნება შეუთავსებულობები ან კრიტიკა ჯანსაღი, რა თქმა უნდა, ამასაც დავაფიქსირებთ. თუ ხალხის ძალა შეძლებს, რომ რეალური ოპონირება გაგვიწიოს და საგნობრივად რომ არავინ არაფერ თემებზე უკვე ვთქვი, რომ მოგონილ თემებზე თავში ბრაზებენ და ამას ეძახიან ოპონირებას, დანოსებს ეგრეთ წოდებულს აგზავნიან ბრიუსელში და ამას ეძახიან ოპონირებას, მავნებლობებს გეგმავენ და რაღაც საბრძოლო მასალებით ამის აიარაღებენ მომიტინგეებს და ესვრიან სახეში პოლიციელებს და ამას ეძახიან ოპონირებას, თუ ხალხის ძალა თავის მხრივ შეძლებს, რომ რეალური ოპოზიცია რას ქვია და რეალური ოპონირება რას ნიშნავს, ამას დაანახებს საზოგადოებას, ეს მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელი იქნება. მე პატივს ვცემ მათ გადაწყვეტილებას და ვნახოთ ამ ამპლუაში როგორ შეძლებენ ისინი, რომ ოპონირება გაუწიონ ქართულ ოცნებას საგნობრივ თემებზე. რთულია, მარტივი არ არის. ისინი ერთი მხრივ რა გარკვეულ კომფორტით თუ ქვია მაგათ მდგომარეობას, გარკვეულ კომფორტში არიან, რაღაცა მოიგონენ, ჩელეაბინსკში გავიღვიძე და მე იძახებ ჩელეაბინსკში გავიღვიძე და არ გვინდა ჩვენ ჩელეაბინსკში და არ გვინდა მოსკოვი და ამ სისულელეს გაყვები და ვიღაცას ჯერა, ეს არის მათთვის კომფორტი. ვიღაცა ჯერა ჩელეაბინსკში და გვებძვის აკეთო, უნდა თბილისში და უნდა ბრიუსელში და ეს ხო რაღაც სიგიჟია და ამ სიგიჟეს გადააყოლეს თავისი მომხრეების, ხო? მაგრამ ესენი თუ მოახერხებენ ხალხის ძალის წარმომადგენლები, რომ რეალური რაც კი შეიძლება გასაკრიტიკებულ რაზეც ჩიგრით ბევრი გვიკამათია ერთმანეთში, ხო? რეალურ თემებზე ოპონირებას გაგვიწევენ, ამაზე კარგი არაფერი.